სანამ ეკონომიკაზე დაიწყებდეთ საუბარს, არ შემიძლია გვერდი აუარო იმ ველურობას და ბარბაროსულ თავდასხმას, რაც ზუკაბერძენშვილზე განხორციელდა. მე მინდა ვთქვა და ასე ვთქვათ, პროგნოზივით შემიძლია ვთქვა, რომ არავითარი დანდობა უკვე ამ ადამიანების, ამ ველურების და ველურებში არ ყურისყოფ შემსრულებლებს, დაქირავებულს, ასე ვთქვათ, მოსყიდულ ადამიანებს. ველურები არიან ბიძინა ივანიშვილის გარემოცვა, ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ტკბება და სიამოვნებას ღებულობს აი მსგავსი სურათების დანახვით, ვინაიდან შეუძლებელია, რომ რაღაც თვით ინიციატივის დონეზე ვიღაცა აგრძელებდეს იმ ტერორს, რაც დაგეგმა ქართულმა ოცნებამ და პირადად ბიძინა ივანიშვილმა. წავა ყველა ციხეში. პოლიტიკური, ასე ვთქვათ, შემადგენლობა, ძალოვანი სტრუქტურები, სუსი, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ვინც არიძიებს, ან ვინც ახალისა ესქვედებები, პროკურატურა, რომელიც თვალს ხუჭავს ამ დანაშაულზე და დანაშაულის თანამონაწილეები ხდებიან და რა თქმა უნდა შემსრულებლები. ვაჩვენებს, ასე ვთქვათ, ყველა ქვეყნის და ამ მსგავსი სახელმწიფოების ისტორია, გადავხედოთ, ასე ვთქვათ, იქით თუ აქეთ. ყველანი დაждებიან, ასე ვთქვათ, განსაჯელის სკამზე. კი ბატონო, თქვენ ახალისება ახსენეთ და შალო პაპუაშვილზე უნდა კითხოთ. ბატონო, რომ მან დაწერა პოსტი სახელობითად მოიხსენია პარლამენტის თავმჯდომარემ, პარლამენტის ოფიციალური გვერდზე დაწერა ეს, პირად გვერდზე არა, პარლამენტის თავმჯდომარემ თავის ოფიციალურ გვერდზე შალო პაპუაშვილი ამაზე დაწერა და თქვა სახელობითად მოიხსენია ზუკა ბერძენიშვილი, რომელსაც ერთ საათში თავს დაესხნენ და გაუსწორდნენ საოცარი სიველურით პარლამენტის თავმჯდომარეს ამ ქვეყნის. ახლა ამისთვის უნდა ეცალოს, როცა ასეთი მნიშვნელოვანი პრობლემები აქვს ქვეყანაში, სახელობითაც სამიზნეებს არჩევდეს? ფიქრობ თუ არა, რომ ამ პირდაპირ წაახალისა ძალადობა? არა, ეს, რა თქმა უნდა, ივანიშვილთან რაღაც გაგონილია, ყურს მოკრავდა ივანიშვილი, რაღაც ახსენებდა. შეუძლებელია, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ, მიუხედავად იმისა, რომ ზუკა არის ძალიან, ასე ვთქვათ, ცნობილი მებრძოლი, აქტიური სამოქალაქო აქტივისტი, კი ბატონო, და სამოქალაქო აქტივისტი, მას სპეციალურად გვარები ახსენებინოს. ასეთი რამ შემთხვევით არ ხდება. ეს იკრიბება სადღაც, ასე ვთქვათ, გვალ მაგიდაზე ივანიშვილის ეს გოი მიგარემოცვა, ვინაიდან რჩევლებიც კი არ აყავს წესიერი, მთელი მისი ფილოსოფია სუფრაზე, ასე ვთქვათ, შეკრებილი მე მისი გარემოცვის იმით დგება პოლიტიკა, რა თქმა უნდა, მოსკოვიდან წამოსული იდეებით. და როგორც კი ივანიშვილთან რაღაცაა დაკავშირებული, ეს მომენტალურად აისახება პოსტებში, აგერ ფიზიკურ ძალადობაში და ზოგადად სახელმწიფოს უმაღლესი თანამდებობის პირები, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე თუ მინისტრები, მათი განცხადებებით, მათი ქცევებით, თუნდაც იგივე კობახიძის ბოლო პერიოდში, ასე ვთქვათ, მისი ლექსიკა თუ როგორ საუბრობს, ისინი თავს ვერ აგრძნობენ როგორც სახელმწიფოს, ქვეყნის ნომერ პირველი პირი. ისინი კვლავ საკუთარ თავს მოიაზრებენ ლაქიებად, რომელთა ქმედებების მთავარი ადრესატი არის ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილის მორჩილი მარიონეტები ვერ გამოვიდნენ ამ როლიდან და ბოლოს და ბოლოს რაღაცა დიპლომატიური რაღაცა ეტიკა არსებობს, არათუ გამონათქვამების, ასე ვთქვათ, ფორმა შეიძლება ვიღაც, ასე ვთქვათ, შტერმა დეპუტატმა, რომელმაც არც კი იცის რა სამოს პარლამენტში, თუნდაც თავს დაესხას მაკრონს, ან და ხდები რაღაც დაზებირებული ორ-ორი სიტყვით ფრანგულად და გერმანულად, კი ბატონო. მაგრამ ამავე სიტყვებით საუბრობდეს პრემიერ-მინისტრის და პარლამენტის თავმჯდომარე, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ქვეყანაში ბიძინა ივანიშვილის ავადმყოფური, არაადეკვატური ქცევების მონა გახდა მთელი ხელისუფლება და ერთადერთი იმედი შეიძლება ჰქონდეს იმისა, რომ დიდი დრო არ არის დარჩენილი, ხუთი თვე არ არის დიდი დრო და როგორმე აი ეს ხელისუფლება უნდა გადავაგდოთ პოლიტიკურ სანაგვეზე. ახლა დაუბრუნდეთ, კი ბატონო, ეს არ მოხდა. თუ ეს არ მოხდა, ქვეყანა ეკონომიკა ჩამოიშლება, ქვეყანა მოექცევა სრულ საერთაშორისო იზოლაციაში, შეწყდება ევროკავშირის ყველა დახმარება, რომელმაც გადაარჩინა ქვეყანა პანდემიის პერიოდში. ნახევარი ჩვენი ბიუჯეტი უცხოური დახმარებიდან იყო ფორმირებული, 18 მილიარდიდან 9 მილიარდი და პანდა ვაქცინით დაწყებული და ტესტებით და შემდეგ ის ფული, რომელიც მთავრობამ არიგა თუნდაც იგივე სახლში დარჩენილი ადამიანების მისამართით, ფერმერების, ისასტუმროები და მომსახურების სფეროში
დაიხურა და სუბსიდიები რომ დარიგდა ყველაფერი დასავლურებული იყო. ლარი რომ გადარჩა 1 მილიარდი საავადმყოფო ფონდმა სწრაფად მოქცა უცხოური ინვესტიციებისა და იმისათვის ინტერვენციებისათვის. დღეს აგერ ეროვნულმა ბანკმა 60 მილიონი დოლარი გამოიტანა. არა და არ ყიდა ეს რამდენიმე დღე თავს იკავებდა გაყიდვისგან, მაგრამ დღეს გადაწყვიტა რომ გაეყიდა. ეს რეზერვებს უფრთხილდებოდა ერთგვარად, მაგრამ დასჭირდა როგორც. ეს გამოსავალი არ არის. დია. კი დაშიერდა, იმიტომ რომ კანონის მიღებიდან მაისიდან, როგორც კი პირველი მოსმენით იქნა მიღებული კანონი, დღემდე სამი ინტერვენცია განახორციელა ეროვნულმა ბანკმა, ჯერ 60 მილიონი, დღეს 60 მილიონი, მე 48, 168 მილიონი დოლარი დაიკარგა ჩვენი ვალუტის რეზერვები. აგერ საავადმყოფო ფონდმა 10 დღეს იმ ვაშინგტონში ოფიციალური განცხადება გააკეთა, რომ ჩვენი რეზერვები ადეკვატური ზომაზე დაბრა ჩამოვიდა, 5.2 მილიარდი იყო და 4.5 მილიარდია, 700 მილიონი დაიკარგა რუსული კანონის მიღების შემდეგ ფაქტობრივად და აგერ ლონდონის ბირჟაზე კატასტროფა ხდება ერთ-ერთში მეოთხე დღის ღირებულება დაკარგა. ამიტომ უცხოური დახმარებები, მათ შორის ამერიკის ეს აქტი თუ იქნა მიღებული კონგრესში, სადაც პირდაპირ 320 მილიონი შეჭერდება. და ბოლოს ეს მე ვამბობ სახელმწიფო მხარდაჭერაზე. თორემ ამას როდესაც დაენახავს კერძო ინვესტორი და უკვე ხედავდა კერძო ინვესტორი, რითაც თქვენ დაიწყეთ, საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირდა 64% პირველ კვარტალში, ისე რომ ჯერ რუსული კანონი არ იყო მიღებული. მაგრამ იყო მიღებული კანონი, რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკის შესახებ, იყო ანტიდასალური აბსოლუტურად და აშკარა პრორუსული განცხადებები პრემიერ-მინისტრისა და პარლამენტის და ორიენტაციის ცვლილების აშკარა ნიშნები და აგერ ინვესტიციებმა რეაგირება მოახდინეს, მაგრამ მოდი მაინც შარშანდელს გეტყვით. შარშან 2023 წელს 2022 წელთან შედარებით უცხოური ინვესტიციების შემცირდა 24%-ით, 500 მილიონი დოლარით, მაგრამ ესეც რაღაც ლამაზი სურათია, ვინაიდან უცხოური ინვესტიციებში 90% იყო რეინვესტირება, ანუ ქართულ კომპანიების მიერ მოგების არ გატანა, ანუ უკან ჩაბრუნება. მხოლოდ 10% 300 მილიონი დოლარი შემოვიდა უცხოეთიდან. ასეთი რამ ისტორიას არ ახსოვს. ანუ რეალურად გარედან ფულის შემოსვლა გაჩერდა. გარედან გაჩერდა, აქ არსებული ინვესტიციები გავა და ბუნებრივია რომ ეს გამოიწვევს ლარის გაუფასურებას, ფასების ზრდას, ქვეყნის დაცლას. და ისე ვიმეორებ კიდე კარგი, ხუთი თვეა დარჩენილი და თუ ვინმე მას არ გააცნობიერა რა დანაშაულებრივ რეჟიმთან გვაქვს საქმე და რა ადეკვატური ადამიანების ასე ვთქვათ მარიონეტებთან, მაშინ დაღუპულა ქვეყანა და ეს არის, მაგრამ მე არ ამგონია რომ დღეს ქართულ მოსნებას ამ ვითარებაში შერჩეს მხარდამჭერი, როდესაც აშკარად უკვე ასე ანტისახელმწიფო პოლიტიკას ადგას. კი ბატონო, და ბოლოს მაინც მინდა მოკლედ კითხოთ, პოლიტიკური მიზნებით საპენსიო ფონდის გამოყენება, ანუ ჩვენი დაგროვილი პენსიის ეს რამდენად გენიშნათ ახლა ამ გაცვლილებებით, რომელსაც გეგმავს ხელისუფლება, რამდენად არის ეს მიზანი ამ ყველაფრის? ყველა გადაწყვეტილება, რაც ბოლო ერთის განმავლობაში მიღებული იქნა, აგერ ოფშორების კანონი, პირდაპირ ვიზნა ივანიშვილზე არ მორმორგებული და იქიდან რაღაც ფული რომ გამოიტანოს და რაღაც გადამალოს თავისი აქტივები, აგენტების კანონი, შეიძლება ეკონომიკას არ ახება, მაგრამ ქალთა კოტირების შესახებ კანონი აგერ, რომელიც ანტიდასალურია თავისი ბუნებით და აგერ საპენსიო ფონდი დღეს არის 5 მილიარდი, დაახლოებით 6 მილიარდი გახდება მომავალი წლის ბოლოს და უნდათ რომ ამ 6 მილიარდიდან 1 მილიარდი გამოთავისუფლდეს, რომ საქართველოს მთავრობამ აი ახლა მოკლე პერიოდში ეს ფული გამოიყენოს პოლიტიკური მიზნით და პირადი ინტერესებისათვის. პოლიტიკური მიზნით ნიშნავს, რომ ჩადოს ისეთ პროექტებში, რომელიც წინასაარჩევნო დაიტრაბახებენ, მაგალითად ფული არ არის, ვიცით რომ ანაკლიის აშენებისთვის, როცა კერძო ინვესტორი აშენებდა ანაკლიას, კერძო აშენებდა 1 მილიარდი დაახლოებით, ნემსკრას კერძო აშენებდა მილიარდი, კორეელები, ხუდონს ინდოელები აშენებდნენ, ისაც მილიარდზე მეტი, თურქები აშენებდნენ, ნამახვანს ეს 4 მილიარდი, როდესაც შემოდიოდა გარედან ფული და აქ სამუშაო ადგილებს შექმნოდა ეკონომიკას განავითარებდა, ეხლა ბიუჯეტიდან უნდა ხარჯოს მთავრობამ და ნაცვლად იმისა რომ ეს ფული პენსიების დასმოხმარდეს ან ჯანდაცვის სექტორს და განათლების სექტორს, ეს ფული თურმე ინვესტიციებში უნდა ჩადოს ისეთში, რომლის უკუგების ვადა 20-30 წელიწადია. ამიტომ ერთია რომ მსგავსი პროექტებში ჩადება უნდა, მეორე პირად პროექტებში და თავისი სამშენებლო კომპანიები, ის კომპანიები რომლებიც დაკავშირებულია ქართულ ოსტებასთან, უნდათ რომ საპენსიო ფული გახდეს მათი იაფის აკეთებისთვის. ეს არის დანაშაული პენსიონ მომავალი პენსიონერების წინაშე. მიუხედავად იმ გამოცდილების სახელმწიფოში პენსიებთან დაკავშირებით, რაც აქვს ამ ქვეყანას. მიუხედავად დიდი მადლობა. დია. და მიუხედავად როდესაც მართვის მოდელი იცვლება და მთლიანად მთავრობის ხელში გადადის საპენსიო ფონდის მართვა, როდესაც დღეს პარლამენტი მართავდა ინვესტიციებს და მათ შორის 4 უცხოელი, 5 უცხოელი და კანონით პარლამენტს აკონტროლებდა ამ ყველაფერს. კი ბატონო, დიდი მადლობა რომან გოცირიძეს.